Салам, მე ვარ აითაჯ ხალილი, 23 წლის ვარ გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელი ვახტანგისიდან. ვარ სამოქალაქო აქტივისტი. დაახლოებით 9 წლის ასაკში ვიყავი, როცა გავაცნობიერე, რომ ამ ქვეყანაში წარმოადგენდი ეთნიკურ უმცირესობას, ანუ არ ვიყავი ასე ვთქვათ, ქართველი. ეს იყო ძალიან უცნაური შეგრძნება, ეხლაც რომ ახსენდება, ძალიან ზედმეტი ვიგრძენი ამ ქვეყანაში ჩემი თავი. ფიქრობდი იმაზე, რომ თუ არ ვეკუთვნი ამ მიწას, თუ არ ვეკუთვნი ამ ადგილს, სადაც ახლა ვცხოვრობ, ამ სახლს თუ არ ვეკუთვნი, მაშინ ვინ ვარ მე, ხო? საქართველო არის ქართველების ქვეყანა. ეს აქსიომა უნდა იყოს ქვეყნისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პიროვნება, იმ დროს ქვეყნის პრეზიდენტი, ხო? ქონია ასეთი რამ ნათქვამი, რომ საქართველო მხოლოდ ქართველების ქვეყანაა და სხვა დანარჩენი კონტექსტი უკვე აღარ მახსოვს, იმიტომ რომ იმდენად რაღაცნაირად იმოქმედა თავად წინადადებამ ჩემზე, რომ ვიცი, რომ აქ საუბრიდან მხოლოდ ეგ შემომრჩა და შემომრჩა როგორც ტკივილი, შემომრჩა როგორც ტვირთი. მერვე კლასიდან როცა მასწავლებელი ჩამოვიდა ჩვენთან, ხო? მან მთლიანად შეცვალა ის აზროვნება, რაც იყო ამდენი ხნის განმავლობაში ჩემთან. პროგრამას მე მგონი ერქვა ისწავლე ქართული როგორც მეორე დედაენა. და მაშინ აღმოვაჩინა საქართველო, მაშინ აღმოვაჩინა ქართული ენა, რომ არ ვიცოდი და იყო საჭირო. და აქედან უკვე დაიწყო ჩემი იდენტობის საქართველოსთან დაკავშირება. დღეში ერთხელ, ნუ ერთი გაკვეთილი გქონდა ქართული ენის და დამატებით პირაში 2 თუ 3 დღე ამ მასწავლებელთან ქართული ენის წრე გქონდა. ეს არის ერთ-ერთი იმის კარგი მაგალითი, რომ დადებით გამოცდილებებს, პოზიტიურ გამოცდილებებს და ტენდენციებს აქვთ იმის საშუალება და აქვთ იმის ასე ვთქვათ შესაძლებლობა, რომ რაღაცნაირად არსებული ვითარება შეცვალო. ქართული ენის სწავლა ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ეთნიკური უმცირესობებისთვის, რომ თავიანთი თავი იდენტიფიცირება თუნდაც მოახდინონ ამ ქვეყანასთან. და ზოგადად ჩვენი რეგიონი ძირითადად აი ძალიან კომპაქტურად და ეთნიკურად აზერბაიჯანელებით არის დასახლებული და შესაბამისად ყოველთვის ფიქრობდი, რომ გარდაბნის იქით არის სხვა სამყარო, იმიტომ რომ იქ ადამიანები სხვა ენაზე საუბრობდნენ. ბელეში რაცა ჩამოვედი, ვიცოდი ლიტერატურული ქართული ენა. ძალიან ფაქიზი ქართული მქონდა, როგორც შემასწავლებელი მეუბნებოდა ხოლმე. იმიტომ რომ სულ რაღაც აი სასწავლო პროცესში ნასწავლი, ძალიან მასწავლებლის მხრიდანაც ძალიან ფაქიზად არჩეული სიტყვებით საუბრობდით. დამერწმუნეთ, რომ ქართული არ არის ადვილი ენა. რაღაცნაირად ერთ პერიოდში საერთოდ ფიქრობდი თავის დანებებას, რომ ეს არის როგორი რთულია და მე ამას ვერ შეძლო. რადგან პირდაპირ აი ქართველებთან აღმოჩნდი პირველ კურსში, სიტყვები არ მესმოდა, ხუმრობები არ მესმოდა, რაღაც არ ვიცოდი ცუდს მეუბნებიან თუ კარგს და ასე შემდეგ რა. უბრალოდ სასწავლო პროცესში აი აკადემიური ქართული ძალიან კარგად მესმოდა. მე არა ვარ გამონაკლისი ზოგადად იმ პერიოდის ბავშვებში. ორ სამ კლას ასწავლე და კიდევ ჩემი მასწავლებელი საკმაოდ კარგ დონეზე ისწავლეს ქართული ენა. სხვა მასწავლებლებმაც გაიაზრონ უბრალოდ რამდენი რამის შეცვლა შეუძლიათ თუნდაც ერთი მოქალაქის ცხოვრებაში და რამდენი ძალიან როგორი ძალიან დიდი ძალა რეალურად აქვთ. პირველი კლასიდან შენ კითხულობთ კითხულობ აზერბაიჯანის ჰიმნს და იქ წერია რომ აზერბაიჯანი არის ჩვენი სამშობლო და ასე შემდეგ და მე შენ ამ დროშით და ამ გერბით ამ მთლიანი სულისკვეთებით იზრდები, ხო? რადგან მთლიანად აზერბაიჯანიდან არის შემოტანილი და ქართულ რეალობაში ადაპტირებული არ არის და მთლიანად აი სამშობლოს განცდას ქმნის და სამშობლოს კავშირს ქმნის აზერბაიჯანთან. მეშვიდე კლასიდან ჩვენთან მაგალითად შემოვიდა ბილინგური წიგნები, ხო, რომელიც სახელმძღვანელო ერთი გაკვეთილის ნახევარი იყო ახსნილი ქართულად და ნახევარი იყო აზერბაიჯანულად. იდეა ძალიან კარგადაც ჟღერს, როგორც მეთოდიკა, მაგრამ თუ შენ არ ითვალისწინებ შენს ზოგადად მასწავლებლების კომპეტენციას, თუ რამდენად ფლობენ ამ ქართულ ენას, უნდა გქონდეს იმის წინასწარი განწყობა, რომ ეს
სისტემა ვერ იმუშავებს და ვერც იმუშავა ჩემი აზრით. და რატომ ვერ იმუშავა? იმიტომ რომ მე როგორც მოსწავლე, მე-7 კლასში ქართული ენა არ ვიცი შესაბამის დონეზე, არც შემომასწავლებელმა იცის. გადაიკითხავ, მაგრამ იქიდან არც თუ ვერ გამოიტანე, ხო? მე მგონი თვითონ სახელმძღვანელო ამ შემთხვევაში კარგავს თავის ფუნქციას. ის მეორე ნაწილიც, რომელიც იყო ნათარგმნი, იყო თარგმანი იმდენად დაბალ დონეზე, მე მიწევდა აზერბაიჯანიდან შემოტანილი წიგნებით ხელმძღვანელობა, რათა ჩემი აი ეს ასე ვთქვათ, ხარვეზი რაღაცნაირად შევსებულიყო რა. შენ თავს, შენს იდენტობას ისტორიის, გეოგრაფიის წიგნებში ვერ ხედავ, ანუ ჩემს წინაპრებს თუნდაც, ანუ ჩემი თემის წევრების წვლილს რაღაცნაირად ამ ქვეყნის ისტორიაში მე ვერ ხედავ. და ამ წიგნებში საერთოდ არაფერი არ წერია ჩვენზე. რატო არ წერია? არ ვიცი, არაინტერესებთ. მუსლიმანებზე არის ხოლმე ურჯულოები და რაღაცები და მაგაზეც უბრაზდებოდი ხოლმე. იდენტობის აღმოჩენის პროცესში ვყავი და ვიცოდი რომ ნუ ეთნიკურად აზერბაიჯანელი კი ვიყავი, მაგრამ რელიგიურად ვიყავი მუსულმანი და არ მომწონდა როცა ჩემს წიგნში მე ვიღაც მიწოდებს ურჯულოს. სირცხვილი ამ შემთხვევაში არის ის, რომ დღეს არაქართულენოვან სკოლებში ჯერ კიდევ არის ქართული ენის, ოღონდ ხარისხიანი კომპეტენტური ქართული ენის მასწავლებლის დეფიციტი. ეს არის სისტემის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩავარდნა. ბიბლიოთეკებში ჩვენ სახელმძღვანელოების მეტი წიგნები არ არსებობს. ეს სახელმძღვანელოები კიდე ძირითადად არის აზერბაიჯანულენოვანი სახელმწიფო სახელმძღვანელოები და შესაბამისად შენ რომ მოგინდეს რომ რაღაცა წაიკითხო კლას გარეშე, ხო? ის საშუალებებიც არ არის. მე გიწევს წიგნების ყიდვა, რომელიც უნდა ჩახვიდე რუსთავში, იმიტომ რომ გარდაბანშიც არ არის წიგნის მაღაზიები და ასე შემდეგ და რიგი ბარიერები უნდა გადალახო. ჩვენ ერთ გარემოში უნდა ვიმუშაოთ, ერთ გარემოში უნდა ვისაუბროთ, დისკუსიებში შევიდეთ, ვისა საჯაროდ ასე ვთქვათ, გამიხილოთ ჩვენი წუხილები, პრობლემები და გავიცნოთ ერთმანეთი უბრალოდ, რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რაც არის გადასადგმელი პირველ რიგში, რომ გავიცნოთ ერთმანეთის კულტურები, ერთმანეთის წუხილები, გულის ტკივილი თუნდაც, მომავალთან დაკავშირებული აზრები, ამ ქვეყანასთან დაკავშირებული ჩვენი აზრები და მე უკვე ყველაფერი თავისით რა ვიცი, რაღაცნაირად მოგვარდება. ჩვენ ყველანი თანაბრები ვართ, ოღონდ არა დოკუმენტებში და არა რაღაც დეკლარირებულად, მართლაც და თანაბრები ვართ, ნებისმიერი ჩვენი ასე ვთქვათ, ნუ განწყობით თუნდაც გრძნობებით, ადამიანურობით, ჯობია რომ ერთმანეთის მხარში ვიდგეთ, ვიდრე ვებრძოლოთ და ვეჩხუბოთ და რაღაცნაირად პრეტენზიებით, სტერიოტიპებით ერთმანეთს გული ვატკინოთ, ვაწყენინოთ რა, ეს არ არის კარგი.